Am shudobis megobrebo mogesalmebit qvelas 17 saati 10:30-ში შესრულდა და სრულიად საქართველოში და ეთერშია გადაცემა ნიჭიერის დღიურები ჩვენს უდარდელ ტალღაზე, ესე იგი ყოველ სამშაბათს რუსთავიორის ეთერში საღამო 10 საათზე და ყოველ 5 შაბათს არდაიდარდოს ეთერში 5 საათზე ჩვენ ნიჭიერებს მას პინძლობთ ჩვენს უდარდელ სტუდიაში და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმრები. Ես գախավ ძალიან სასիამოვნო, ასე ვთქვათ, դուეტი Մարիամ Սերգիա და Ախատ Սինցաձե. Մոգեսալմებით, մեգոბრებա, մადլობა პირველ რიგში ჩვენთან მობრძანებისთვის, როგორ განწყობაზე ხართ? Մადლობა პირველ რიგში ძალიან გახასიათებთ. Ხო, ანუ განწყობით. Განწყობა ისე դե, გადავედით, ხო? და გვიხარია ეს ამბავი შესაბამისად. Კარგი. Მოდი დავიწყოთ ყველაფერი თავიდან. Როგორ გაიცა ერთმანეთმა, როგორც ვიცი, გარდა იმისა, რომ դუეტი ხართ, ასევე სიყვარულიც გაკავშირებთ, ანუ სიყვარულის ისტორიაც და მოდით ახლა არდაიდარდოს მსმენელებს ჩვენი გადაცემის მეშვეობით, ვინც ჩვენი ერთგული მსმენელია, გავაცნოთ აი თქვენი დუეტი, ასე ვთქვათ. Როგორც ყოველთვის მივყვები ხოლმე ამ ისტორიას. Მოდი მაშინ გავცვალოთ როლები და ამჯერად მოყვეს კარგად ყვება და მარიამი. Კარგი, კი ბატონო, კახას დავუწევთ მაშინ ეს ამბავი. ქუჩაში გავიცანით რა ერთმანეთს. ანუ ქუჩის მუსიკასები. ქუჩის მუსიკა, თავიდანვე ქუჩის მუსიკასები ვიყავით ჩვენ და რა უბნებში იყავით, თუ ერთ უბანში. Იცით რა, ჩვენ მღეროდით, ბიჭები მღეროდით, მარტო ერთი ჯგუფი ვიყავით და ხანდახან მოდიოდა ხოლმე მარიამი და ახალი მისული ვიყავი მეც და მარიამიც მაშინ დავინახე პირველად და ორი კვირა ისე მაწვალა მარიამმა. Აი რო გავიცანი, მერე უკვე რო გავიცანი. Აი ახარ მოდიოდა ქუჩაში სამღერლად. Ანუ იშვიათად მოდიოდა ხოლმე, მე იქ სახლში შეკრებები გქონდა რაღაცა და ერთი უნდა გავიხსენო რაღაცა ურეკში ვიყავი წასული და უკვე ეს ჩვენ გავიცანით ერთმანეთი უკვე და იცის მარიამმა მე რა დამოკიდებულება მაქვს მარიამის მიმართ და დავურეკე ერთხელ ურეკიდან ეს სხვაგან იყო და ერთი რაშრები მარიამ თქონდა ხო იცით არაფერი რაღაცა აი ისე მოკლე პასუხებს ხო და აი ძალიან მომეშალა ნერვები და როგორც კი ჩამოვედი იმ დღეს ვნახე რა და თვითონაც გაუხარდა მე ჩემი დანახვა აი და რამდენი წელია რაცა ეს love story არსებობს თქვენს შორის 2.5 წელიწადია დაახლოებით 2.5 წელიწად ესე იგი 2 კვირის განმავლობაში სასტიკად იქცეოდა მარიამი ესე იგი როგორც მივხვდი და შემდეგ უკვე 2 კვირის განმავლობაში კარგი და მე იმ ბიჭებს რა ბედი ეწიათ ეხლა შენ აღნიშნე რომ ბიჭებთან ერთად ვღეროდი და მარიამი ხანდახან მოდიხარ თქვენთან. Მე და მარიამი მერე უკვე ცალკე წავედით და ცალკე აი ჩვენით დავიწყეთ ქუჩაში სიმღერა და ნელ-ნელა და მერე პროექტებშიც დავიწყეთ და ასე შემდეგ. Ანუ ეს არ არის პრინციპში ხო რიგით პირველი პროექტი, სადაც თქვენ მონაწილეობას იღებთ. Თუმცა რატომ გადაწყვეტეთ ნიჭიერში გასვლა? მაინტერესებს, ანუ მეგობრების, ასე ვთქვათ, აზრი იყო და სურვილი. ანუ ყველა გვეუბნებოდა, მაგრამ რეალურად მაინც იმის გამო გავედით, რომ აი რატომ? Პოპულარულობის გამო? არა, ხალხის სიყვარულის გამო. ხალხის სიყვარულის გამო. რეალურად ახლა ჩვენ ქუჩის მუსიკოსები რო ვართ, ასე თუ ისე გვიცნობს ხალხი და გვინდოდა ახლა ეს ბედნიერება, რასაც განიცდიან ქუჩაში, ეს ბედნიერება მივანიჭოთ ახლა სცენიდან. Გასაგებია, კარგი. პანდემიიდან გამომდინარე ვეღარ ვახერხებთ ქუჩაში სიმღერას. და ძირითადად ქუჩაში, ანუ აი რა პროგრამა ჟღერდა, ანუ რა მოსწონდა. ძირითადად ქართული სიმღერები, ქართულ სიმღერებზე ჩერდებოდა ხალხი გვისმენდა და სიამოვნებდა. Როგორც სცენა ისე იყო ჩვენი. კი, სხვათა შორის ყველაზე დიდი სცენაა ქუჩა. კი, გეთახმებით და ძალიან ბევრი კარგი მუსიკოსმა ქუჩიდან დაიწყო და შეიძლება ითქვას, რომ დღეს ძალიან ბევრი კარგი ქუჩის მუსიკოსი ყავს, ვიდრე თქვა იგივე სცენაზე მდგომი რაღაცა, ასე ვთქვათ, მუსიკოსები, ხო. მაგრამ ყოველთვის ადამიანს სჭირდება რაღაცა პატრონი, ხო? რაღაცა ხელისკრა, დახმარება, გვერდში დგომა. Კარგი, ესე იგი თქვენ ხართ, ანუ ესე იგი მარიამი და კახა, ანუ აპირებთ რომ რაღაცა თქვენ დუეტს, ასე ვთქვათ, სახელი დაარქვათ, რაღაცა სახით გამოხვიდეთ, ან უკვე იცით სამომავლოდ. ანუ რა ჟანრში იქნება თქვენი პროგრამა? Ჩვენი ჟანრი ძირითადად არის აი ძველ ქართულ სიმღერებს ვმღერით, მაგრამ ქავერები გვინდა, ჩვენი გაკეთებული ქავერებით წავუდგებით მომავალში რა, უფრო და გვინდა სახელიც გქონდეს, ანუ ჩვენი დუეტის სახელი გავაკეთოს. ხო, აი დაახლოებით იცით უკვე რა შეიძლება. სახელზე არ გიფიქრია საერთოდ. ძალიან ბევრი ადამიანს უყარხართ. და ალბათ ეს ყველაფერი ისევ და ისევ ქუჩიდანაც მოდის, ხო? Იმიტომ რომ როგორც აღნიშნეთ 2 წელია, ხო? Ფაქტიურად 2 წელიწად ნახევარია. Რაც ასე ვთქვათ, ხალხს თავაზობდით თქვენს რეპერტუარს. Դա იყო ალბათ, ხო, რაღაც გარკვეული მასა, ვინც სპეციალურად თქვენთვის მოდიოდა, ის რომ მოესმინა. Კი ძალიან ბევრი ადამიანი იყო, აი მოსულა კიდეც ჩვენთან და უთქვამს რომ თქვენ რა ხართ ერთმანეთის დაძმა, რა ყველას დაძმა მქონი ვარ ხოლმე და ერთფერებში ხარ, კი, მაგრამ სხვათა შორის ამბობენ რომ აი როცა ადამიანებს ერთმანეთი უყვართ, იგივე ცოლქმარზე შეყვარებულებზე აი დიდხანს ერთად რო არის, ერთმანეთს ემსგავსებიან, ხო, შეიძლება ადრე არ გავდით და ეხლა გემხართ. Ერთმანეთს. Მოკლედ მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვოთ, აქ მაინტერესებს, ნუ თავისთავად ნიჭერს თვალყურსადებს, სხვა მონაწილეებს და ყავთ თუ არა თქვენი ფავორიტი. კი, მე მყავს ანა უზნაძე, ჩემი ფავორიტია, მართლა ძალიან მიყვარს. დღეს იქნება ჩვენი სტუმარი. მე მართლა ვერ გამოვარჩევ, ვერავის ასე, იმიტომ რომ პიროვნულად ყველა ძალიან მაგარი არის, მაგრამ ისედაც ძალიან მაგრები არიან, ნიჭიერები არიან და ესე, რა ვიცი, მაინც და სამალო გეგმები მეგობრებო, ნუ არ აქვს მიშობა როგორ დასრულდება ნიჭიერი, ხო? სამალო გეგმები ჩვენი არის, რომ აი ჩვენ საქმეს მივხედოთ ბოლომდე და უფრო მაღალ საფეხურებზე გავიდეთ. და თავად თუ გიცდიათ სიმღერის დაწერა, ხო, ეს მინდოდა მე გეკითხა. არის თუ არა მცდელობები ან გაქვთ თუ არა რაღაცა ისეთი, მაგრამ ახლა დამცინა. მართლა? არა, ეგრე არის. მეც მიცდია, მაგრამ აი ესე საჯაროდ არც გამომდის. ჯერჯერობით ვერ ბედავთ ანუ, ხო? გასაგებია. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვოთ. მადლობა ცოცხალი შესრულებისთვის და დაგემშვიდობებით მეგობრებო, გრძელდება ჩვენი ნიჭიერის დღიურები ჩვენს უდარდელ ტალღაზე, მორიგ სტუმრებთან ერთად.